ჯანდაცვის მინისტრმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა ქუთაისში პარლამენტის მშენებარე შენობის ხარაჩოს ჩამონგრევისას დაღუპული რევაზ ნებიერიძის ოჯახს მიუსამძიმრა, როგორც მინისტრმა განაცხადა. უწყება მომხდარის შესახებ იმ წუთიდანვე იყო ინფორმირებული. მისი თქმით, ხარაჩოს ჩამონგრევისას დაიღუპა ერთი ადამიანი, სხვა არც არავინ დაშავებულა და არც დარდაცვლილა. ხოლო მედიაში გავრცელებული ინფორმაცია, რომ ინციდენტის შედეგად 22 ადამიანი დაშავდა, მინისტრის განმარტებით სიმართლეს არ შეესაბამება. პირველივე წუთებიდანვე ვიყავით ინფორმირებული მომხდარის შესახებ. ერთადერთი ადამიანი გარდაიცვალა მომხდარი ფაქტის შესახებ, სხვა არავინ არც დაშავებულა, არც გარდაცვლილა და თქვენს მიერ დასახელებული რიცხვი 22 მეტი ან ნაკლები აბსოლუტურად არ შეესაბამება სიმართლეს.